მოგესალმებით კიდევ ერთხელ. შეგახსენებთ, რომ დღეს პირველამდე შევეცდებით თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო სააზროვნო ინფორმაცია მოგაწოდოთ. გრან-პრი ქართულ მიმებს ოსკარზე გასაგზავნი ფილმის შერჩევა იწყება. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. ქართველ მოცარტად წოდებული ვუნდერკინდი, 4 წლის ასაკში შექმნილი პირველი მუსიკალური ნაწარმოები და ათეულობით იმპროვიზაცია, რომელსაც ცოტნე ზედგინიძე ექსპრომტად ქმნის. რას უსმენს, რისი კითხვა უყვარს და რაზე ოცნებობს პატარა გენიოსი? ნახეთ გადაცემაში პირველამდე. დეგუსტატორი ბორბლებზე და მისი კვალი, რომელსაც ბურგერების სამყაროში მივყავართ. ვაიმე, თუ ვინმე მიყურებს, მაპატიეთ. როგორ მზადდება საფირმო ბურგერი და არსებობს თუ არა მისი მირთმევის განსაკუთრებული ინსტრუქცია. ნახეთ ვაკაჭი ხიდაშელის რუბრიკაში რა გაქვთ საფირმო. ამერიკაში მოღვაწე ქართველი მეცნიერი და მისი მსოფლიო მნიშვნელობის აღმოჩენები. რა დამსახურებისთვის დააჯილდოვა პრეზიდენტმა პროფესორი ღირსების მედალით და რა სამეცნიერო მიღწევებისთვის უნდა უმადლოვდეს ქართველ მეცნიერს მსოფლიო საზოგადოება. ძიძების სერტიფიცირება დაიწყეს საქართველოში. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდი დღეს გთავაზობთ სადისკუსიო სწორედ ამ თემას. რაც ნიშნავს თქვენთვის კარგი ძიძა და საერთოდ რამდენად გაგიმართლათ ძიების პროცესში. მე რა თქმა უნდა პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა ელემენტარულ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ძიძა და ასევე რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ის საკითხი, რომ შესაძლოა თქვენ ახლა ეძებდეთ ძიძას და აღმოაჩინოთ, რომ ის საქართველოში სერტიფიცირებულიც არის უკვე. ის ვინც ამ სერტიფიკატებს გასცემს და ვინც ძიძების გადამზადება დაიწყო, ჩვენი გადაცემის დასკვნის ნაწილში შემოგვიერთდება და უფრო კარგად აგიხსნით, რას ნიშნავს სერტიფიცირებული ძიძა საქართველოში და რა უნარებს, ჩვევებს და ცოდნას უნდა აფლობდეს ეს კადრი. მანამდე საქართველოს პანტომიმის თეატრი სერბეთიდან გრან-პრი დაბრუნდა. შალიკაშვილის საქართველოს სახელმწიფო პანტომიმის თეატრის მსახიობებს გიგი ლორიას და სალომე ფილიშვილს მონოდრამისა და პანტომიმის 44 საერთაშორისო ფესტივალის მთავარი პრიზი გადაეცათ. ქართული პანტომიმის ნოველა, ასე ქვია დადგმას, რომელმაც ქართველებს ახალი აღიარება მოუტანა. ფესტივალზე ისინი მსოფლიო მიმების ორგანიზაციის პრეზიდენტმა მარკო სტოჟანოვიჩმა მიიწვია. მსახიობებმა ბელგრადის სახელმწიფო თეატრის სცენაზე ამირან შალიკაშვილის ძველი და ასევე თანამედროვე ნოველები წარმოადგინეს. ჩვენ რომ დავამთავრეთ სპექტაკლი, უკვე გვილოცავდა ხალხი, უკვე ვიცოდით, თითქმის ვიცოდით, რომ ჩვენ გავიმარჯვებდით, იმიტომ რომ ძალიან მოეწონათ. ჩვენი ქართული პანტომიმა არის სულ სხვანაირი, იმიტომ რომ ბატონმა ამირანმა შექმნა საერთოდ სხვანაირი პანტომიმა. ჩანს ქართული სული, ქართული მოძრაობები, დრამატურგია პირველ რიგში, რაც ყველაზე მთავარი არის და ჩანს ამბავი. იწყება, ვითარდება და მთავრდება და ეს მოსწონთ იქ ყველაზე ძალიან. კონკურენცია დიდი იყო, მაგრამ ჩვენმა სპექტაკლმა ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა მაყურებელზე, რომ მოსალოდნელი იყო გამარჯვება. ძალიან სასიამოვნო და გასახარი იყო, ამიტომ რომ ჩვენს თეატრს და ჩვენს ქვეყანას წარმოვადგენდით იქ და გავიმარჯვეთ და აუგეთ გრან-პრი. და როცა თეატრს აქვს შენობის პრობლემა, ანუ კიდე ორ მაგათ ბედნიერება იყო ის, რომ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ყურადღებას იმსახურებს ეს თეატრი, რომ რაღაცა სამმავლოდ გაკეთდეს ამ მხრივ. ეროვნული კინოცენტრი ამერიკის კინოაკადემიის ჯილდოსთვის ფილმის შერჩევას იწყებს. უცხოენოვანი სრულმეტრაჟიანი ფილმის ნომინაციისთვის საქართველოს კანდიდატ კინოსურათს სპეციალური კომისია ფარული კენჭისყრის საფუძველზე გამოავლენს. კომისიის წევრებს ფილმებს ივლისის ბოლოს უჩვენებენ. კინოცენტრში განაცხადების მიღწევად ფილმი უნდა დაკმაყოფილებდეს შემდეგ მოთხოვნებს. 2018 წლის 1 ოქტომბრიდან წელს 30 სექტემბრამდე ერთი კვირის განმავლობაში ნაჩვენები უნდა იყოს საქართველოს რომელიმე კინოთეატრში. უნდა გააჩნდეს კინოინდუსტრიაში დადგენილი ფორმატის რეკლამა. კინოთეატრში გამართულ პრემიერამდე არ შეიძლება ნაჩვენები იყოს ტელევიზიით ან ინტერნეტით, ხოლო შემოქმედებით ჯგუფს მეტწილად საქართველოს მოქალაქეები უნდა შეადგენდნენ. კინოცენტრი ოსკარის ნომინანტი ფილმის შესარჩევად განცხადებებს 26 ივნისამდე ელოდება.
კინოცენტრის დირექტორი ნიშნავს კომისიას, ეს კომისია ყოველწლიურად ცვლადია, კინოში დასაქმებული სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან კომისიაში და უკვე გამოცხადდება ეს მიღება და სადღაც უკვე ივლისის ბოლოდან აგვისტოს დასაწყისში გაიმართება დახურული ჩვენება კომისიის წევრებისთვის. კომისიის წევრები ნახავენ ამ წარდგენილ ფილმებს და უკვე შესაბამისად ხმის მიცემით შეარჩევენ ერთ ფილმს, რომელიც იქნება წარდგენილი საქართველოსთან ოსკარზე და შესაბამისად ოქროს გლობუსის კამპანიაშიც მიიღებს მონაწილეობას. საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ახალი წიგნის აფხაზეთის ისტორიის საკითხების პრეზენტაცია გაიმართა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მიერ გამოცემული წიგნი არა მხოლოდ აკადემიური წრეებისთვის, არამედ ყველასთვისაა, ვისაც აფხაზეთის ისტორია აინტერესებს. წიგნის თანავტორები ლია ახალაძე, ჯემალ გამახარია და დაზმირ ჯოჯუა გახლავთ. აფხაზეთის ისტორიის საკითხები 2 წლის წინ დაწყებული პროექტის ფარგლებში გამოიცა, რომელსაც ასე ქვია: გავიღრმაოთ ცოდნა აფხაზეთის ისტორიის შესახებ. გადავწყვიტეთ, რაც გაკეთებულია, ყველაფერი ეს შევაჯამოთ და საკითხავი წიგნის სახით გამოვცეთ, წიგნი, რათა არა მხოლოდ უცხოელებმა, არამედ ქართველებმაც ძალიან კარგად უნდა იცოდნენ აფხაზეთის ისტორია. ჩვენ ძირითადი ყურადღება, მთავარი ყურადღება ავტორებმა დაუთმეს პოლიტიკურ და ეთნიკურ ისტორიას, რადგანაც ეს არის მთავარი საკითხი, ასევე საეკლესიო ისტორიას, რომელიც ძალიან აქტუალურია დღეს და ძალიან მწვავედ დგას ეგ საკითხი. დღეს საქართველოს იმ ნაწილს, რომელსაც აფხაზეთი ქვია, დაიწყეს არასწორი ისტორიის სწავლა, გაკალბება ისტორიის და ის რაც ნამდვილია ასხოლიებს არ უკეთებენ. აი საპარივით იწერება ისტორია და ვითომ ალამაზებენ. ეს გალამაზება არა, ეს არის დამახინჯება. საქართველოს ისტორია, რა თქმა უნდა, აფხაზეთის შემადგენლობით ეს ლამაზი ისტორია. ეს ყველა აფხაზის ოჯახში სამაგიდო წიგნი უნდა გახდეს, მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა აფხაზურად არ კითხულობს. და ჩვენ იძულებული გავხდებით თუ შევძელით, ეს უნდა იცარგლოს, რადგანაც ისინი რუსულენოვანი არიან, რუსულად. იდეა ამ წიგნის გამოცემისა წამოვიდა იქიდან, რომ ბოლო წლებში ისტორიკოსების, მეცნიერების მიერ, ექსპერტების მიერ დაისვა ესეთი საგანგაშო, ასე ვთქვათ, საკითხი, რომ საქართველოში ახალგაზრდები აფხაზეთის ისტორიას საკმაოდ ცუდად იცნობენ. ეს პროექტი და თავად სახელმძღვანელო არის მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისითაც, რომ ჩვენ ვიცით ოკუპირებულ ტერიტორიაზე საკმაოდ სახეშეცვლილი და არაობიექტური კონტექსტი გამოიყენება საქართველოს და აფხაზეთის ისტორიის შესახებ. ამერიკაში მოღვაწე ქართველი მეცნიერი და მისი მსოფლიო მნიშვნელობის აღმოჩენები. რა დამსახურებისთვის დააჯილდოვა პრეზიდენტმა გუშინ პროფესორი ღირსების მედალით და რა სამეცნიერო მიღწევებისთვის უნდა უმადლოდეს ქართულ მეცნიერს მსოფლიო საზოგადოება. მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი, რომლის ბოლო პროექტების რიცხვშია ნანოტექნოლოგიებით სიმსივნესთან ბრძოლის მეთოდი. ასევე ხელსაწყო, რომლითაც ნიადაგში აუფეთქებელი ჭურვების აღმოჩენა გამარტივდა. ის ქართველია. დაუთმონდის კოლეჯის პროფესორი ფრიდონ რომელიც სტუდიაში მოვიწვიეთ, შემოგვიერთდა და შუბითიძე, ფრიდონ შუბითიძე უკვე ჩვენთან არის. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით. ბატონო ფრიდონ, ახლა რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ პრეზიდენტის ღირსების მედალი და თუ შეიძლება რომ ამიხსნათ, დაუხსნათ ჩვენს მაყურებელს, როგორ ფიქრობთ, რატომ გადმოგეცათ ეს ჯილდო თქვენ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები თქვენს მაყურებლებს, მივესალმები მთელ საქართველოს. მოკლედ მე ვარ აფხაზეთიდან, ოჩამჩრის რაიონის სოფელი კოჩარიდან. რატომ გადმომეცა ეს მედალი? ბოლო ალბათ უნდა გავითვალისწინოთ, როგორც აფხაზეთიდან მეცნიერი, ჩემი ძირითადი დანიშნულება, ჩემი ცხოვრების წარმომიდგენია, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის საქართველოში შეიქმნას მაღალი ტექნოლოგიები, მოხდეს
ეკონომიური განვითარება იმისათვის, რომ ამ გაძლიერებით ჩვენ შევძლოთ ჩვენს აფხაზეთში, ჩვენს მამულში დაბრუნება. მინდა აღვნიშნო, რომ რადგანაც მე მაქვს ორმაგი მოქალაქეობა, შემიძლია და ძალიან ბევრს მოძრაობ, ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი სამეცნიერო მოღვაწეობის გამო და ყველაზე მეტად რაც მე მაკლია ის არის, რომ მიუხედავად ამ შესაძლებლობებისა, მე არ შემიძლია დღეს კიდე დავბრუნდე იმ ადგილას, სადაც მე დავიბადე და გავიზარდე. როდესაც მქონდა ყველაფერი ეს ჩემს წარმოდგენაში და გადავწყვიტე ამერიკის შეერთებულ შტატებში დამეწყო სამეცნიერო მოღვაწეობა, ყოველთვის ფიქრობდი, რომ დავხმარებოდი ჩემს ქვეყანას და ერთადერთი გზა დახმარებისა მე ვხედავდი, რომ საქართველოშია ეს მაღალი ტექნოლოგიური მიმართულებები დამენერგა ის სამეცნიერო მუშაობები, რასაც მე ვასრულებდი უცხოეთში, შემომეტანა საქართველოში, ჩამერთო ჩემი კოლეგები და ბოლო 12 წლის განმავლობაში რამოდენიმე პროექტი იყო განხორციელებული ჩემს ხელმძღვანელობით, ჩემს კოლეგებთან ერთად, დაფინანსებული როგორც უცხოეთიდან, ასევე რუსთაველის ფონდიდან და მე ვიტყოდი, რომ ამ თანამშრომლობის და ჩვენი ბოლო მიღწევების საფუძველზე მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც პრეზიდენტმა განმოცა ღირსების მედალი. ახლა კი მოდით აუხსნათ მაყურებელს, როგორ მიხვედით აქამდე. თქვენ დაამთავრეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოხუმის ფილიალი, ფიზიკა-მათემატიკა და გააგრძელეთ ცხოვრება ასპირანტურა. და ასპირანტურა თბილისის სახელმწიფო კი ბატონო, თბილისის მიგულისხმე და შემდეგ ტოვებთ საქართველოს, მოგუყევით თქვენი ისტორია. მოკლედ 97-ში დავამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასპირანტურა. 1 წლის შემდეგ მივიღე საბერძნეთის მთავრობის დაფინანსება. გადავედი საბერძნეთში როგორც მეცნიერი, მოღვაწეობდი ათენის ტექნიკურ უნივერსიტეტში. იქ შემთხვევით გავიგე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ერთ-ერთი ჯგუფი ეძებდა თანამშრომლებს, რომელსაც ჰქონდა გამოცდილება ელექტრომაგნიტური ველების სენსირებასთან, გავაგზავნე აპლიკაცია და წარმოიდგინეთ, რომ იმ დროს მე იქ არავის არ ვიცნობდი, საერთოდ არავისთან შეხვედრაც არ მქონია, ამ უბრალო იმეილის და კომუნიკაციების საფუძველზე მე ამიყვანეს თანამშრომლად და იმ დღიდან 19 უკვე 20 წელი იქნება, რაც მოღვაწეობ იგივე ადგილას, იგივე კოლეჯში. ეხლა მოდით მაყურებელს აუხსნათ თქვენ ჩვენ ვისაუბრეთ უკვე იმას და დავაანონსეთ, რატომ მოყვავდით თქვენ სტუდიაში, იმიტომ რომ ამდენი წელი მოღვაწეობთ საზღვარგარეთ. სამწუხაროდ მე რომ 25 წელიწადზე მეტია ჟურნალისტიკაში ვარ და ვწუხარ რომ აქამდე არ გიცნობდით და მინდა რომ ჩემმა მაყურებელმა გაგიცნოთ ეხლა პირველ რიგში იმ თემით, რომ თქვენ თანამშრომლობთ პენტაგონთან, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროსთან, რა უდევს საფუძვლად ამ თანამშრომლობას, რამდენიმე წუთში კითხავთ. მანამდე მე მინდა იმ ნანონაწილაკებზე კითხოთ, რომელიც თქვენ გამოიგონეთ იმისთვის, რომ დაამარცხოთ ონკოუჯრედები. ხა ნანონაწილაკებზე ჩვენ ბევრს ვკითხულობთ, ვისაც გვაინტერესებს თანამედროვე ტექნოლოგიები, თანამედროვე სამედიცინო მიღწევები და სამეცნიერო მიღწევები, მაგრამ რა მიეწერება კონკრეტულად ქართველი მეცნიერის ფრიდონ შუბითიძის სახელს? რაც ეხება ნანონაწილაკებს, ნანონაწილაკები ეს არის ნაწილაკები, რომლის შეყვანა ხდება სიმსივნის უჯრედში და მისი შემდეგ როგორც ჩემი ექსპერტიზა არის ელექტრომაგნიტური ველებით, ხდება მათი დასხება. იგივე პროცესია, როგორც მაგალითად ელექტროღუმელში, მაგალითად მოათავსებთ წყალს და ხდება მისი გაცხელება. ტემპერატურის მომატება. ტემპერატურის მომატება. შეცხელება. ტემპერატურის მომატებით ჯერ კიდევ ძალიან დიდი ხნის წინ ჩვენმა წინაპრებმა იცოდნენ, რომ გაცხელებით შესაძლებელი იყო სხვადასხვა დაავადებების განკურნება. ხოლო ბოლო 20 წლის განმავლობაში მეცნიერები მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ამის ლოკალიზაცია საჭირო ლოკალურად უნდა მოხდეს ამის ტემპერატურის აწევა. ტემპერატურის აწევისას 43-44 გრადუსზე სიმსივნის უჯრედები კვდება, ხოლო ნორმალური უჯრედები არაფერი არ მოდის, შეუძლია რომ გააგრძელოს ფუნქციონირება. გააგრძელონ ფუნქციონირება. რა არის ჩვენი გამოგონების ძირითადი, ეს არ შემიძლია მარტო მე ავიღო, ეს არის მთელი ჯგუფის,
რა თქმა უნდა მე ვიყავი ერთ-ერთი მონაწილე ამ ჯგუფის. რა არის ძირითადი გამოგონება? ძირითადი გამოგონება ის არის, რომ რაც შეიძლება ეფექტურად მოხდეს ლოკალურად ტემპერატურის აწევა. ამისათვის საჭიროა იყოს საჭირო ისეთი ნაწილაკების შექმნა, რომლებიც ძალიან ეფექტური იქნებოდნენ. ეს არის როგორც ელექტრომაგნიტური ველის ენერგიას თუ წარმოიდგენ. ხდება ამ ენერგიის გადაცემა სითბურ ენერგიაში და ეს გადაცემის პროცესისთვის აუცილებელია ისეთი ნაწილაკები, რომლებიც შთანთქავენ ამ ენერგიას ეფექტურად და სწორედ ჩვენმა ჯგუფმა 5 წლის განმავლობაში შეიმუშავა ესეთი ნანონაწილაკები. ჩვენი მიერ შექმნილი ნანონაწილაკების ეფექტურობა არის 200-300%-ზე უფრო უკეთესი, ვიდრე იმ დროისათვის არსებული კომერციული ნანონაწილაკები. მოდით იცით რა ეხა ამიხსენით რა სხვაობაა თქვენს ნანონაწილაკებს შორის, ოღონდ პოპულარულ ენაზე რა საკვირველია, რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს და იმ ნანონაწილაკებს შორის, რაც თქვათ 2015 წლამდე, ანუ თქვენს გამოგონებამდე ჰქონდა ამერიკას. ძალიან მარტივად რომ თქვათ, ეს არის რომ ჩვენს მიერ შექმნილი ნანონაწილაკები თუ მოითხოვს დაუშვათ 10 ჯოულ ენერგიას, მანამდე არსებული ნანონაწილაკები მოითხოვდნენ 30 ჯოულ ნანო ენერგიას. და ეს რას ცვლის ახლა? ეს რას ცვლის? ძალიან კარგი შეკითხვა. ეს ცვლის იმას, რომ ჩვეულებრივად, როდესაც ენერგიას გადასცემ ელექტრომაგნიტური ველებით, წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ისევ ელექტროღუმელში აცხლებთ არა მხოლოდ წყალს, არამედ წყალი რა ჭურჭელშიც არის. ჭიქაზე. აქ ხდება ენერგიის დანაკარგები. იგივე ხდება, როდესაც ვასხირებთ ელექტრომაგნიტურ ველებს, ეს ენერგია გადაიცემა ნორმალურ უჯრედებსაც. ჩვენ არ გვინდა ნორმალური უჯრედი დაზიანდეს. ამისათვის საჭიროა გქონდეს დაბალი სიმძლავრის ენერგია, რომ გადაეცეს და ერთი მხრივ ნორმალურ უჯრედში და მეორე მხრივ იმ სიმსივნის უჯრედში, რომ მოხდეს ძალიან მაღალი ენერგიის აწევა და მხოლოდ და სწორედ ამ ბალანსს აკეთებს ჩვენ მიერ შექმნილი ნანონაწილაკები. ანუ გუშინ გავიგეთ თქვენ ჩამოსვლის შესახებ თბილისში, გუშინ შევეცადეთ თქვენზე გამოსულიყავი და მომეწვიეთ გადაცემაში და გუშინ გავეცანი რაც კი დრო მქონდა, არ ვიცი, დღე და ღამის განმავლობაში ვკითხულობდი თქვენზე 2015 წელს გამოიგონეთ თქვენ ეს ნაწილაკები, საკმაოდ ბევრი მასალა ამაზე ინტერნეტში, როგორც ჩანს, ძალიან დიდი გამოხმაურება არა მარტო სამეცნიერო წრეებში ამერიკის. 2019-ია დღეს. აი რა პროცესია ამ გამოგონებას, არ ვიცი, რაღაც რეალიზება ყოვა უკვე, იმიტომ რომ მე წავიკითხე და მინდა მაყურებელმაც იცოდეს, რომ ის დაიტესტა უკვე ცხოველებზე და ძალიან კარგი შედეგებით. დიახ, ახლა მიმდინარეობს ამ ჩვეულებრივად ამერიკის შეერთებულ შტატებში ადამიანთა დამოკიდებულება არის ძალიან ფაქიზი, ნებისმიერი გამოგონება რომ დაინერგოს პრაქტიკაში მას ძალიან დიდი დრო სჭირდება. ჩვენთან ეს პროცესი გრძელდება, რომ FDA, ამერიკის ესეთი ორგანიზაცია, რომელმაც უნდა დაამტკიცოს ნებისმიერი აპარატი, რომელიც შეიძლება გამოიყენოს. პარალელურად მიმდინარეობს კვლევები, მე თვითონ მაქვს რამოდენიმე პროექტი ახლა ამ მიმართულებით. ერთ-ერთი პროექტი გვაქვს საქართველოში, ამას მოკლედ მოგახსენებთ. ეს ნაწილაკები, რაც ჩვენ გამოვიგონეთ, არის უკვე კომერციულად ნებისმიერ ორგანიზაციას შეუძლია შეისყიდოს და მოიხმაროს რეალურ პრაქტიკაში. კითხვა ისმის ყოველთვის შესაძლებელია თუ არა ადამიანზე მისი ეგრევე გამოყენება. ამერიკის კანონმდებლობის მიხედვით ჯერ ამისთვის უნდა მოხდეს მთელი რიგი ცდების ჩატარება, რომ მას არ აქვს არავითარი ცუდი ეფექტი ადამიანის ორგანიზმზე, ეს დროს მოითხოვს. და კიდევ მინდა დავამატო, რომ დღეს ამერიკაში ძალიან დიდი მიმდინარეობა სიმსივნის განკურნების მიმართულებით არის იმუნოთერაპია და ჩვენმა კვლევებმა აჩვენა, რომ ნანონაწილაკები არა მარტო გაცხელებით, არამედ იწვევს იმუნური უჯრედების აქტივიზირებას. ანუ რო ცხელდება, ბრძოლას უცხადებს და ამარცხებს ონკოუჯრედებს, ხო სწორედ მესმის საკითხი, ხო? სასარგებლო უჯრედებს დანარჩენს, ანუ არვნებს და პლუს ამას იწვევს
დაიწვევს იმუნიტეტის აღდგენას. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად ნებისმიერ ადამიანს, როდესაც სიცხე ადამიანს იმისთვის უჩდება, რომ მთელი ორგანიზმი, მთელი იმუნური სისტემა მიდის იმისკენ, რომ კონკრეტული დაავადების წინააღმდეგ იბრძოლოს და ეს იწვევს ტემპერატურის ამაღლებას ადამიანის ორგანიზმში. და ეს თემა რომ დავხუროთ ახლა, ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა რაც მაქვს, აი თქვენ ისაუბრეთ რა ენერგია ჭირდება ნანონაწილაკებით, თქვენი ნანონაწილაკების შეცხელებას და თქვენამდე გამოგონებული ნანონაწილაკების შეთქმულებას. ისაუბრეთ იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არაცდეს 44 გრადუსს იმისთვის, რომ სასარგებლო უჯრედებიც არ დაიღუპონ, ხო? მე მაინტერესებს აი ეს კვლევები, რაც ჩატარდა და მე რასაც გავეცანი გუშინ ცხოველებზე. კონკრეტულად რა შედეგები მიიღეთ ამით? ჩვენ ჩავატარეთ შედეგები, ჩვეულებრივად იწყება თაგვებზე, ვირთხებზე, შემდეგ გადავედით დიდ ცხოველებზე, როგორც არის ძაღლებზე. ძაღლს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა ოჯახის წევრისათვის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ძალიან დაფასებული ცხოველია, ამიტომ ჩვენს ორგანიზაციაში, ჩვენს ლაბორატორიაში მოყავდათ ძაღლები, რომლებსაც უკვე გააჩნდათ ეს სიმსივნე. თუ მანამდე ძაღლი ჩვეულებრივად იღუპებოდა 6 თვის განმავლობაში, ამ თერაპიის ჩატარების შემდეგ ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ძაღლის სიცოცხლის ხანძრება 3 წლამდეც კი გახანძლივდა. ანუ მას რეალური შედეგები აქვს, შესაძლებელია ამ უჯრედების მოკლა და სიცოცხლის გახანგრძლივება. ეხლა მინდა კითხოთ ასევე კიდევ ერთ გამოგონებაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სოფლიოს უსაფრთხოებისთვის. ეხლა იმაზე, რაზეც ვისაუბრეთ, ჩვენ მივხვდით და ალბათ გავიაზრეთ ერთად, ჩემს მაყურებელთან ერთად, რომ საუბარია იმაზე, როგორ შეიძლება ქართველი მეცნიერი მუშაობდეს ამერიკაში ასეთ მნიშვნელოვან პროექტზე, ძალიან დიდ ბიუჯეტიანზე და მან იხსნას ონკოდაავადებული ადამიანები. ამისთვის წლებია საჭირო, მე გავიგე ხა თქვენი საუბრისგან, იმისთვის რომ ამის დანერგვა ვთქვათ მოხდეს, მაგრამ კომერციული მიზნებით ამ თქვენი ნანონაწილაკების შეძენა უკვე შესაძლებელია. როგორ აგრეგატულ მდგომარეობაში ეს ნანონაწილაკები და ან როგორ შეყავთ ადამიანის ორგანიზმში? არის ორი, ერთი არის რომ უშუალოდ შეყავთ ინჯექტირებით, ანუ ნერსით და მეორე არის დიდი ნაწილი მეცნიერების დღეს მუშაობს იმაზე, რომ ნანონაწილაკებს დაუმატონ კიდევ ფუნქციური ნაწილაკები, რომლებიც მიზანმიმართულად წავლენ ამ სიმსივნის უჯრედებისაკენ. ანუ ეს იქნება თვითონ იპოვნიან. მიიღებთ როგორც წამალს და იმის შემთხვევაში თვითონ გაიშლებიან და უნდა ეძებონ სად არის ეს სიმსივნის უჯრედები. ძალიან შორს არის ეს დღე? არა, შორს არ არის, ძალიან ძნელია მაგის გაკეთება, მაგრამ ძალიან ბევრი მეცნიერი მუშაობს და არის უკვე შედეგები, რომ ეს 19 წელია ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროსთან თანამშრომლობთ. მათ მიგიწვიეს თქვენ იმისთვის, რომ ეხლა მინდა რომ თქვენ უკვე ახსნით ალბათ, მაგრამ მაყურებელმა გაიგოს, რომ თქვენ უნდა გამოგეგონებინათ ხელსაწყო, რომელიც მიწის ქვეშ იპოვნიდა აუფეთქებელ ჭურვებს. ეხლა ერთი შეხედვით, ვინც ახლა მისმენს ან ზოგადად ინტერესდებით ამ თემით, არის მეტალდეტექტორები, რომელთაც პოვნა შესაძლებელია მიწის ქვეშ, ხო, სხვადასხვა ლითონის ნივთების და მათ შორის ჭურვების და მათ შორის აუფეთქებელი ჭურვების, მაგრამ რაღაცი დაჭირდით თქვენ და რაში დაჭირდა პენტაგონს თქვენთვის შეეკვეთა ახალი პროდუქტი, ახალი ხელსაწყო. ეს პროგრამა და ეს პრობლემა ამერიკის შეერთებულ შტატებში დადგა 90-იან წლებში. როცა უკვე ცივი ომი დამთავრდა და ძალიან ბევრი სამხედრო ბაზა ამერიკის სამხედრო
თავდაცვის სამინისტრომ გადაწყვიტა, რომ გადაეცა მოსახლეობისათვის. დაახლოებით 93-ში, 94-ში მოხდა უბედური შემთხვევა. ბავშვები თამაშობდნენ ერთ-ერთ სამხედრო ბაზაზე, სამხედრო მოსამსახურეების შვილები და ეს ჭურვი შემთხვევით აღმოაჩინეს და აფეთქდა. ეს ხდება ყველგან, აგერ 2 დღის წინ გერმანიაში ზუსტად იგივე მოხდა და ყველამ გავიგეთ ეს ინტერნეტიდან. და ამის შემდეგ სამხედროებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ტერიტორიები უნდა მოხდეს მათი გაწმენდა. გარდა ამისა, თავდაცვის სამინისტროს აქვს ბიუჯეტი. პირველი ყველაზე დიდი თანხა დაახლოებით 1 ტრილიონი დოლარი არის გამოყოფილი, რომ ნებისმიერი სამხედრო მოსამსახურეს ან ინვალიდი გახდება ან რაღაც უბედური შემთხვევა მოხდება, ეს არის მათთვის თანხა გამოყოფილი ფონდი და მეორე ფონდი იყო გამოყოფილი სწორედ ამ აუფეთქებელი ბომბებისაგან უსაფრთხოების მიზნით, იმიტომ რომ ბომბები თქვენ არ უნდა წარმოიდგინოთ, როგორც ეს არის ჩვეულებრივი მეტალი, მათში არის ქიმიური შემადგენლობა, შესაძლებელია იყოს ქიმიური და ბიოლოგიური ჭურვებიც, რომლებიც არ იყო აფეთქებული და იდენტიფიცირებული. ამიტომ მათმა გადაწყვიტეს, რომ მოდი ახლა ეს ტერიტორიები უნდა გავწმინდოთ და დაიწყეს ამ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვეულებრივი მეტალ დეტექტორით ამ სხეულების მოძებნა. აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 1000-დან მხოლოდ ერთი დეტექტირებულიდან მხოლოდ ერთი იყო აუფეთქებელი ბომბი. ანუ ეს მეტალ დეტექტორი, რომელიც ძალიან მარტივია, ახდენს ყველა როგორც აფეთქებული, ისე აუფეთქებელი ჭურვების აღმოჩენას. ეხლა მაყურებელმა, ვინც არ იცის, მე შესაძლებელია მინდა რომ აუხსნათ, რომ აუფეთქებელი ჭურვი, რომელიც თითქოს არაფეთქდა, არავის არ უნდა ეგონოს, რომ არაფეთქდება. მასთან ნებისმიერი რაღაცა უხეში შეხება, თუნდაც ბავშვის ხელით შესაძლებელია სავალალო შედეგი დასრულდეს. ამიტომ არის ასე მნიშვნელოვანი, როდესაც იწმინდება, თქვათ, ეს ტერიტორიები, რასაც თქვენ ამბობთ, ხო? რომ აღმოიფხრას, აღმოაჩინონ, იპოვნონ, იდენტიფიცირება გაუკეთონ და უგულველყონ, ხო? დიახ. და ამიტომ შემდეგ მათ გადაწყვიტეს, რომ მოდი ეხლა ეს ძალიან დიდ თანხას მოითხოვს და მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს მხოლოდ ერთი დეტექტირებული ნაწილის ამოღება არის ღირს დაახლოებით $125 და წარმოიდგინეთ რომ ამ სამხედრო ბაზაზე დაახლოებით პირველი მსოფლიო ომიდან დღემდე რამდენი ჭურვი აფეთქდა და რამდენი არის აუფეთქებელი. ეს არის 50 მილიარდიდან $100 მილიარდამდე შეიძლება მთელი ამ ტერიტორიებს და რომ წარმოიდგინოთ ტერიტორიების სიდიდეს დაახლოებით საქართველოს, სომხეთი და აზერბაიჯანი რო აიღოს აი ამ სომის ტერიტორია გასანაღმი, ანუ გასაწმენდი ამერიკის შეერთებული შტატები. აქამდე მეტალურ დეტექტორს შეეძლო ეპოვნა ყველაფერი, რაც კი მეტალის ხდებოდა მიწის ქვეშ. თქვენმა გამოგონებამ რა შეცვალა? ჩვენმა გამოგონება შეცვალა, რომ ჩვენ ვახდენთ დეტექტირებას და იდენტიფიცირებას, ანუ იდენტიფიცირებას ვახდენთ აუფეთქებელი ჭურვის და ამ აუფეთქებელი ჭურვის ახალი ხელსაწყოთი. ახალი ხელსაწყოთი, მხოლოდ მაგის ამოღება ხდება. კვლავ ადამიანს დააქვს ის მიწაზე და ასე დღესდღეობით ჯერ კიდევ ადამიანს დააქვს, ან შესაძლებელია რობოტს კონდეს, ან ნებისმიერ ტრაქტორს, ან ესეთ გადაადგილების საშუალებით ხდება. მაგრამ მე ვიცი რომ თქვენ ახლა ამ ხელსაწყოს გაუმჯობესებაზე მუშაობთ. დიახ, ახლა ვაპირებთ რომ ეს ხელსაწყო მოვახდინოთ მისი ზომების წონის შემცირება და მოვახდინოთ გადავიტანოთ დრონებზე, რომ ადამიანის შრომა კიდევ უფრო გავამარტივოთ და ეს პროცესი ამ პროცესში ყავთ სწორედ ჩართული თქვენი ქართველი ახალგაზრდა კოლეგები? დიახ, მე მყავს კოლეგები, რომლებიც არიან ამ პროცესში ჩართული. გარდა ამისა, წელს საქართველოში შეიქმნა მაღალტექნოლოგიური კომპანია, რომელიც უშუალოდაა ამ პროექტში ჩართული. ეს არის მიწისქვეშა ჩაძირული სხეულების დეტექტირება და იდენტიფიცირება, ესეთია კომპანიის დასახელება და ისინი მუშაობენ, რომ შეამცირონ ამ ხელსაწყოების ზომები და პირველი შედეგებიც არის უკვე, რომელიც ჩვენ ტესტირება გავატარეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეხლა ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ ამ თემაზე. ჩვენ საუბრობთ, რომ ამას ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტრო აკეთებს თავისი სამხედრო ბაზების გასაწმენდად, მაგრამ აუფეთქებელი ჭურვები არის მთელი ევრაზიის კონტინენტზე. რამდენად ინტერესდება ევროპა, არ ვიცი, საქართველო, თქვათ, თქვენი გამოგონებებით? საქართველოში, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ გვაქვს პროექტი ევროსტატ
რუსთაველის ფონდიდან არის დაფინანსებული. ეს პროცესი მიმდინარეობს რაღაც გამოკვლევებზე. აქ არ ხდება ძირითადად კომერციული და მათი გადატანა. არის ინტერესი, რომ ეს ხელსაწყოები უნდა განიხილოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვძებნოთ არა მარტო აუფეთქებელი ბომბები, არამედ მაგალითად მიწისქვეშ დაბინძურება, როგორიცაა მარგანეცი ან სხვადასხვა განაწილების დანაგვიანება მიწისქვეშ დანაგვიანების მოძებნა შეიძლება. რაც შეეხება ევროპას, ჩვენ გვაქვს კონტაქტები, პირველი ხელსაწყო უკვე მათ აიღეს ნიდერლანდებში და დაიწყეს მისი რეალურად გამოყენება. ძალიან ძნელია ადამიანებისთვის იმის დამტკიცება, პროცესი ძალიან ძნელია, რომ უთხრა, რომ აი აქ მე დეტექტირება მოვახდინე მეტალის და მე გეუბნებით, რომ ეს მეტალი არ არის აუფეთქებელი ბომბი. მათ უნდათ რომ რეალურად ამოიღონ და ნახონ და ამიტომ ეს პროცესი ძალიან ესე ვთქვათ ხანგრძლივი პროცესია. ჩვენ ძალიან დიდი დრო დაგვჭირდა ამერიკის შეერთებულ შტატებშიაც კი რომ გვესწავლებინა ჩვეულებრივი მოქალაქისათვის და დაგვიმტკიცებინა რომ ეს ტექნოლოგია რეალურად მუშაობს. რამხელა ბიუჯეტთან იყო დაკავშირებული ეს გამოგონება? გამოგონება და ფინანსებდა კონკრეტულად თქვენს გამოგონებას? ჩვენ დაფინანსება, ესე იგი ეს სამეცნიერო ორგანიზაცია შეიქმნა როგორც აგვისტოს 90-იან წლებში, მე მათ ჩავერთე 2000 წლიდან. ჩემი და პროექტებით, რომლებიც იქ არის შესრულებული, დაახლოებით $9 მილიარდამდე აქვს მათ დახარჯული სამეცნიერო გამოგონებებისათვის. ეს მთლიანად ფინანსდებოდა უშუალოდ კონგრესის მიერ, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტროდან გავლით. დიდი მადლობა. ეს ქართველი მეცნიერი, რომელიც მსოფლიოს უსაფრთხოებისთვის ზრუნავს. ფრიდონ შუბითიძე სხვა წარმატებულ ქართველ ემიგრანტებთან ერთად თბილისშია. თქვენ ვიცი რომ იგიღოთ პატრიარქმა, გუშინ პრეზიდენტმა გადმოგცათ ღირსების медаლი. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ медаლს. მადლობა რომ მოგვეცით საშუალება გაგვეცნოთ თქვენი ნაშრომები და გამოგონებები სწორედ ტეველი კომპანია პირველის მაყურებლისთვის. მე გემშვიდობებით წარმატებებით სურვილით და იმედი მაქვს რომ არ გამოგვაპარებთ თქვენს სიახლეებს, თქვენს სამეცნიერო სიახლეებს. ახლა კი მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე დღის ამბებს გიორგი გიკაბიძე წარმოგიდგენთ ჩვენს არხზე. პირდაპირ ეთერში ბრუნდებით, მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გადავყავართ. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმები. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახალ ამბებს მოკლედ 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. რამაზ აივაზაშვილი სამართალდამცველებს სასტიკ მოპყრობაში ადანაშაულებს. დაზარალებული ყვება, რომელიც ივნისის ღამეს ათეულობით პოლიციელი ხელკეტებით უსწორდებოდა. აივაზაშვილი ამბობს, რომ მას კანონსაწინააღმდეგო არაფერი ჩაუდენია. მისი განცხადებით მიუხედავად იმისა, რომ რაიმე კანონსაწინააღმდეგო აქციაზე არაფერი ჩაუდენია, მას სპეცდანიშნულების რაზმის წევრები და პოლიციელები ფეხებს და ხელებს ურტყავდნენ. მას აქციაზე თავის არეში გაურკვეველი საგანი მოხვდა, რის შემდეგაც პარლამენტის ეზოში შეიყვანეს. სისხლდენისა და თხოვნის მიუხედავად აივაზაშვილის თქმით პოლიციელები მის სემას მაინც აგრძელებდნენ. დაზარალებულმა უკვე ამოიცნო პოლიციელებიდან ერთ-ერთი პირი, რომელიც მისი თქმით ფიზიკურად უსწორდებოდა. აივაზაშვილის უფლებებს ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლი იცავს. 20 ივნისს საერთოდ თბილისში არ ვიმყოფებოდი, რაიონში ვიყავი და როცა გავიგე რომ გავრილოვი იმყოფებოდა პარლამენტში, მაგის გასაპროტესტებლად ჩამოვედი თბილისში. როდესაც უკვე დაძაბულობა დაიწყო, თავში მივიღე დაზიანება, არ ვიცი ეხაც რა მომხდა, შეიძლება ყოფილიყო ტყვია, მე გასროლის ხმას ვერ გავიგებდი იქ, იმიტომ რომ ძალიან ხმაური იყო, შეიძლება ხელკეტი იყო და ვერ დავინახე. ამ დაზიანების შემდეგ მქონდა სისხლდენა. და შემდეგ უშუალოდ პოლიციასთან კონტაქტის დროს შემithრია პოლიციამ შიგნით პარლამენტის ეზოში. მირტყავდნენ ხელს, ფეხს, გავიც ზოგს ხელკეტი ეჭირა, რითაც შეეძლოთ მისწორდებოდნენ და მაყენებდნენ სიტყვის შეურაცხყოფას და იქ კიბეები არის სასასვლელი, აი იმ კიბეებზე სავსე იყო პოლიციელები და იქ რო გამატარეს, ანუ მიმიყვანდნენ ავტობუსამდე, ყველა რასაც შეეძლო მირტყავდა, მიუხედავად იმისა, რომ ხედავდნენ, რომ ხელი მეფარა თავზე გატეხილი მქონდა, სისხლდენა მქონდა და ვეუბნეოდი, რომ თავი მქონდა გატეხილი, მიუხედავად ამისა, ყველა მირტყავდა. რამოდენიმე დამახსოვრება შევძელი და პროკურატურაში, როდესაც დაბარებული ვიყავი, შევძელი ერთ-ერთის აღწერაც და
თუ შესაძლებლობა მექნება რომ ამოვიცნო, შევეცდები რომ ამოვიცნო. ცდილობს თუ არა საპროტესტო ტალღის ფონზე ხელისუფლება მოსამართლეებთან დაკავშირებით ნაჩქარები და მომზადებელი გადაწყვეტილების მიღებას. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები 50 კაციანი სიის შედგენის პროცედურას აკრიტიკებენ და საუბრობენ სქემაზე, რომლის მიხედვითაც მოსამართლეთა გავლენიანმა ჯგუფმა სიაში საკუთარი კლანის წევრების შეყვანა მოახერხა. აღნიშნული სქემა შემდეგნაირად განხორციელდა. პირველმა 4 კაციანმა ჯგუფმა მოახერხა 20 ერთი და იგივე კანდიდატი, მეორე 3 კაციანმა ჯგუფმა შემოხაზა 20 ერთი და იგივე, მაგრამ პირველი ჯგუფისგან სრულად განსხვავებული კანდიდატი, მესამე 2 კაციანმა ჯგუფმა შემოხაზა ასევე 20 ერთი და იგივე კანდიდატი, რომელთაგან 15 არის მეორე ჯგუფის მიერ შემოხაზული კანდიდატი და ასევე 5 სხვა კანდიდატი. საბჭოს არამოსამართლე წევრების თქმით, იმის ალბათობა, რომ ასეთი შედეგები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების წინასწარი შეთანხმების გარეშე დამდგარიყო, პრაქტიკულად ნულის ტოლია. შეუძლებელია 4 ადამიანი, 4 წევრი იჯდეს და იდენტურად ყველა კანდიდატს, ვისაც ისინი მხარს უჭერენ, იყოს ყველა ერთ-იგივე პირი. ამიტომ ასეთი პროცესები კითხვებს აჩენს მოდელი და ეს კანონმდებლობა, რომელიც ჩვენ დღეისათვის გვაქვს, სწორედაც რომ ტოვებს იმ შესაძლებლობას, რომ წინასწარ შეთანხმდნენ ვიღაცაები, ეს კლანის წევრები, დასწრენ, დათვალონ, ვის რამდენი ფულა უნდა დაუწერონ, ვის რა უნდა დაუჭერონ მხარი და ვის არა. ახალ პოლიტიკურ რეალობაში, როდესაც ჩვენ გვყავს პარლამენტი, რომელიც ელემენტარულ საკითხებში არ აქვს ლეგიტიმაცია. მე მოუწოდე ადრეც და ეხაც მოუწოდებ. რასიაც შემოვა იუსტიციის საბჭოში პარლამენტიდან, პარლამენტმა ეს სია უნდა დატოვოს განუხილველი. მოსამართლეებით ყავს უზენაესში, მათ უბრალოდ უნდა გაუგრძელოთ ვადა, რომ უზენაესმა შეძლოს ნორმალურად ფუნქციონირება, მანამ სანამ ახალ მოსამართლეებს არ დანიშნავს ახალი პარლამენტი 2020-ში. ოპოზიცია ამბობს, რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ 50 კაციანი სია საეჭვო სქემით წარადგინა და ძირითადად ის კანდიდატები დაასახელა, რომლებიც სასამართლო სისტემაში არსებულ კლანთან დაახლოებულები არიან. ოპოზიციაში ამბობენ, რომ კლანმა მოახერხა და ახალი კრიტერიუმებიც გამოიყენა საკუთარი გავლენების გასაძლიერებლად. ეკაბესელი ამბობს, რომ მისთვის ცნობილია, რომ ოცნება ამ სიას პარლამენტში განხილვას რიგარეს სხდომაზე ივლისის ბოლოს გეგმავს. ის სიის მომზადებას უწოდებს ნაჩქარებს და მომზადებას. ოპოზიციური სპექტრი თანხმდება, რომ ოცნება პარლამენტის წინ მიმდინარე პროტესტით სარგებლობას ცდილობს და აპირებს, რომ სია სწორედ ამ პერიოდში დაამტკიცოს. იგეგმება ივლისის ბოლოს რიგგარეშე სესიის ფორმატში მოსამართლეების საკითხის კენჭისხრა. ის რეკომენდაცია, რაც მათ მიიღეს საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, რომ ამ პარლამენტმა არ აირჩიოს მოსამართლეები და მხოლოდ რამდენიმე შეიძლება იყოს ისიც იმისთვის, რომ კრიზისი არ შეიქმნას და ახალმა პარლამენტმა აირჩიოს. ეს რეკომენდაცია უნდა ყურად იყონ. არც იუსტიციის საბჭოს აქვს ნდობა და არც ამ პარლამენტს აღარ აგდობა. ქართული ოცნება შეეცდება ისარგებლოს ზაფხულის არდადეგებით, ისარგებლოს იმით, რომ საზოგადოების ყურადღება მთლიანად გადმოტანილია ქუჩაში სტუდენტების აქციაზე და ამ პერიოდში პარლამენტის საგანგებო რიგგარეშე სხდომების ფორმატით ზაფხულში შემოაცუროს კიდევ ერთხელ ეს სია, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით თავის კატეგორიული წინააღმდეგი. თუ შემოვიდა ივანიშვილის პირადი პროკურორი, თუ პირადი ეს ადვოკატი თადუმაძე, მისი მოადგილე, მის მიერ მართული ყოფილი უზენაესის საკონსტიტუციო სამართლოს თავმჯდომარე, ასევე იმ კლანის წევრები, რომლებიც აპირებენ კვლავ რომ აი აქ აღმოჩენ ამ სიაში მიიღებს ძალიან დიდ საპროტესტო ტალღას. ამ კაციანსიაში იქნება ის, ვინც უნდა ბიზნეს ევანიშვილს და ქართულ ოცნებს. ეს იქნება პოლიტიკური შეთანხმების ნაწილი და არა სამართლებრივი და სამართლიანი განჯის ნაწილი. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნაინს კრებულთან ერთად დაბრუნდება. სწორედ პირველამდე გამოგეთიშებით თქვენ, ხოლო დროებით გიორგი. თბილისში პირველად სინათლის ფესტივალი გაიმართება ბოტანიკურ ბაღში, სადაც ახლა ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი იმყოფება, ფესტივალისთვის მზადება მიმდინარეობს. გვანცა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხარ? სად ხარ? რას ნიშნავს სინათლის ფესტივალი და რა სანახაობას უნდა ველოდოთ მაყურებელი? მოგესალმები ნინო, ბოტანიკური ბაღიდან, რომელიც სინათლის ფესტივალს მასპინძლობს. მსოფლიოში კარგად ცნობილი ფესტივალი საქართველოში წელს პირველად იმართება, თუმცა როგორც ორგანიზატორები გვპირდებიან, ის ყოველწლიური გახდება. სამზადისი ბოტანიკურ ბაღში ამ წუთებში მიმდინარეობს, მონტაჟდება სხვადასხვა სახის
განათებები ფესტივალი თეატრალიზებული ცეცხლოვანი შოუთი გაიხსნება ბოტანიკური ბაღი ფესტივალის ფარგლებში სხვადასხვა განათებებით იქნება გაფორმებული, იქნება მოწყობილი ლაზერებითა და მასშტაბური ინსტალაციებით. ჩემთან ერთად იმყოფება ფესტივალის ორგანიზატორი თაკო მიქაშავიძე, რომელიც უფრო დეტალურად მოგვიყვება ფესტივალის ისტორიასთან დაკავშირებით და მიზნებთან დაკავშირებით. მოგესალმებით იკო, რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს რატომ გადაწყდა ბოტანიკურ ბაღში სინათლის ფესტივალის გამართვა და ისტორიაც რომ მოვუყვეთ, საიდან იღებს სათავეს ეს ფესტივალი. კი ბატონო, გამარჯობა, მოგესალმებით. სინათლის ფესტივალი სათავეს იღებს 1990 წელს, რომელიც პირველად ჩატარდა ლონდონში. და დღემდე არის აქტუალური ეს ფესტივალი, მიეცა ამას ყოველწლიური სახე და მიზანი ფესტივალის იყო, რომ ეჩვენებინათ სხვადასხვა ბუნებრივი ლანდშაფტი, იგივე შენობები, ისტორიული შენობები, სხვა კუთხით, თავიანთი დამთვალიერებლებისთვის, ადგილობრივი მოსახლეობისთვის, აქ ხდებოდა შენობების განათება, სხვადასხვა ინსტალაციები და მათი მიზანი იყო, რომ ღამე დაენახათ თავიანთი ქალაქი სხვანაირად. რაც შეეხება ჩვენს ფესტივალს, ჩვენ წელს პირველად ვატარებთ ამ მსოფლიო ფესტივალს, რომელიც გაიმართება ბოტანიკურ ბაღში და ამის გადაწყვეტილების მიზეზი იყო ის, რომ საღამოთი გრილა არის სასიამოვნო გარემო, ბოტანიკური ბაღი თავისთავად არის ძალიან ლამაზი. ბუნებრივ ლანდშაფტზე კი ეს ყველაფერი ვიდეო პროექციის საშუალებით გაფორმებული ხეები, რომლებიც გადის მასზე ვიზუალები, არის ძალიან ლამაზი. ლამაზად არის ეს ყველაფერი სანახაობრივი. აქ განთავსდება ინსტალაციები განათებული, რომელიც ჩვენს მომხმარებლებს მისცემს საშუალებას, რომ იხილოს სრულიად განსხვავებული ბოტანიკური ბაღი. რაც შეეხება თვითონ მსოფლიო ფესტივალს, ამ ფესტივალმა დიდი ყურადღების და მოწონების გამო სხვადასხვა ქალაქებში, სხვადასხვა ქვეყნებში მოიპოვა დიდი პოპულარობა და ტარდება თითქმის ყველა ქვეყანაში და ქალაქში, როგორიც არის მაგალითად საფრანგეთი, კორეა, ამერიკა, რუსეთი, ტარდება იაპონიაში და ყველგან ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. ჩვენი მიზანი არის, რომ სხვა ქალაქებში, როგორც ჩადის ტურისტები, კონკრეტულად ამ ფესტივალისთვის, ჩვენთანაც ეს ყველაფერი გახდეს ყოველწლიური, გახდეს პოპულარული და ჩვენთანაც ჩამოვიდნენ ტურისტები კონკრეტულად ამ ფესტივალის სანახავად. თაკო, როგორც ვიცი, გექნებათ ანტისაოკუპაციო მესიჯებით ფესტივალის ფარგლებში. ამის შესახებაც რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს, თუ შეიძლება. კი. ანტისაოკუპაციო მესიჯების იდეა გაჩნდა მას შემდეგ, რაც ბოლოს განვითარებული მოვლენები იყო საქართველოში. ამიტომ ჩვენ ყველა ჩვენს შემოსულ სტუმარს საშვის სახით ხელზე დავარწყავთ, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. გვექნება დროშა, რომლის 20%-იც იქნება ოკუპირებული და ასევე ფესტივალის ტერიტორიაზე იქნება სხვადასხვა მესიჯები, იგივე რუკა, რომლის 20%-იც ასევე ოკუპირებული იქნება მავთულხლართებით, სხვადასხვა ინსტალაციები. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება ბოტანიკური ბაღის ივენთ მენეჯერი სოფო მეტრეველი, რომელიც მოგვიყვება, როგორ ხდება ბოტანიკური ბაღი სინათლის ფესტივალს. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან მოხარულები ვართ, რომ თბილისის სინათლის ფესტივალს, რომელიც საქართველოში პირველად ტარდება, მას პინძლობთ სწორედ ჩვენ, პირველად ჩატარდება ბოტანიკურ ბაღში. ეს იქნება საკმაოდ მასშტაბური სანახაობა თავისი შთამბეჭდავი შოუებით. ეს არის, როგორც გითხარით, უკვე თაკომაც აღნიშნა, სხვადასხვა ტიპის განათებები, ინსტალაციები, პროექციები და ასე შემდეგ. ფესტივალი 7-დან 9 საათამდე იქნება დატვირთული მუსიკით, დიჯეი გვეყოლება და 9 საათზე გაიხსნება გრანდიოზული ცეცხლოვანი შოუთი, ინსტრუმენტებით და მთელი მუსიკოსებით, კოსტუმირებული და უკვე შემდეგ ძირითადი სანახაობა პირველ საათამდე გაგრძელდება. მინდა გადმოგცეთ მოსაწვევი, თქვენს რომ გვესტუმროთ აუცილებლად და ველოდებით ყველას არ უნდა გამოტოვოთ ჯერ არ ნახული სანახაობა, ვინც საზღვარგარეთ ყოფილ ხართ, იცით უკვე მსგავსი ფესტივალის შესახებ, იმიტომ ეს არის მსოფლიოში ცნობილი ფესტივალი და ჯერჯერობით ვისაც არ აქვს ნანახი ეს ფესტივალი, ნამდვილად არ უნდა გამოტოვოს ეს სანახაობა, იმიტომ რომ ჯერჯერობით აქ არ ყოფილა მსგავსი რამე, პირველად იღება ბოტანიკური ბაღი ღამით და ჩვენ დამთვალიერებლებს დამატებითი ასე ვთქვათ, ისა აქვს რომ ქვია მიზეზი იმისთვის რომ მოვიდნენ აქ, იმიტომ რომ ხო ბოტანიკური ბაღი ღამით განათებული ჯერ არავის უნახავს, ამიტომ ველოდებით ძალიან ბევრ დამთვალიერებელს. ძალიან დიდი მადლობა, აუცილებლად გეწევით. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ბოტანიკურ ბაღში 5 და 6 ივლისს საღამოს 7 საათიდან პირველ საათამდე სინათლის ფესტივალი გაიმართება. 7-დან 10-მდე, ხო? 7-დან ღამის პირველ საათამდე. ღამის პირველ საათამდე.
ესე იგი მაშინ ძალიან კარგი დროა შენთვისაც მომაქვს ნინო მოსაწვევი. მოსაწვევებით არის შესვლა? ბილეთების შეძენაც არის ალბათ შესაძლებელი. მოსაწვევებით არის შესვლა, მხოლოდ მოწვეული სტუდენტი და ასევე არის ფასიანი შემოსვლა. ბილეთებით. მადლობა, განსაბეროყვაშვილი გვერდდებოდა ბოტანიკური ბაღიდან, რომელიც სანახაობაზე გიწევთ პარასკევს და შაბათს საღამოს 7-დან, როგორც ჩვენი გადაცემიდან გახდა ახლა თქვენთვის ცნობილი. ახლა დადგა დრო ჩვენი ყველაზე გემრიელი რუბრიკა წარმოგიდგინოთ, სადაც ჩვენი დეგუსტატორი ბორბლებზე თან კერძის მომზადების პროცესაც დაესწრება და ბოლოს რა თქმა უნდა ნერწყვებსაც მოგვადენს. ჩვენ ახლა კიდევ ერთი კვების ობიექტის შესახებ გავიგებთ. რა აქვთ საფირმო? მივყვეთ ამ კითხვაზე პასუხს ერთად. აი, მოვედით ბურგერ ბარ. ოპა. დირექტორი გახდი. გილოცა. მადლობა დიდი. ძალიან გავს ვაკის ფილია. ეს არის ბოლო. ეს არის მესამე. ინტერიერი იგივე ფერი, შენაერთი დაბრენდილი. შენარჩუნებულია რაღაც მაგიდები, სკამები, გემო, ჩვენი საფირმო ლიმონადები გვაქვს. საფირმო ლიმონადები რა? მე ამოიღე ხმა. როიალ ლიმონადს და სამეფო ლიმონადს, რომელიც ზრდება ცოცხალი ხილით, არის გაზიანი სასმელი და საიდუმლოებები. აბა დაგვიმზადე, შეგიძლია? ეხლა. კი ბატონო. აუ, გიორგის ჩვენი საფირმო ლიმონადი. ვა, რა მაგარია. გასინჯე რა. გასინჯე, მართლა გასინჯე. აჰე, რა მაგარია. არა. დაზული გასინჯე. აი ოპერატორებსაც ვასიანო. აჰე, რა მაგარია. სამართლა. დღეს რას მოგვიზადეთ? დღეს მოგვიზადეთ 5 კერძს. 2 იქნება ბურგერი, 5 ყველის ბურგერი. 5 ყველის ბურგერი, უკვე ჩიზბურგერი. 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 ცხელი კერძი იქნება ფახიტასი, კესადია. კესადია როგორია? კესადია ქათმით, არის ტორტილიას პუში, ქათმის ხორცით, ყბელით, საიდუმლო соусებით და ბოსტნეული. соусები ამერიკიდან მოდის, ხორცს აკიდულობთ, არის ქართული, ფერმერთან. ხო, მე ვიცი რომ ბრაზილიური და რაღაცა ბანძი ხორცები არა. არის გემრიელი, ძალიან მაგარი და პური საცხობი გავაკეთე. ხშირად დადიხარ ხოლმე? პური. მეორე ხარ შენ. ანუ დაგევასა. ეხლა რა შეუკვეთეთ? მეც რაღაცები შევუკვეთ. ჩიზბურგერები. ჩიზ არა. აა, 5 ყველით არა. მე ჩიზ გესმოდა, ხო? იცი პარიზში რაც ეძახიან მე-4 ფუნტის ჩიზბურგერს. რა მე-4 ფუნტის ჩიზბურგერს არ ეძახიან? არა, აზრზე არ არიან ფუნტი რას ნიშნავს? მეტრული სისტემაა. აბა რას ეძახიან? სამეფო ჩიზბურგერს. სამეფო ჩიზბურგერს? შენი საფირმო კერძი, ანუ ბურგერი არის რომელიც ჩის? პრაქტიკამ გვაჩვენა რომ 5 ყველის ბურგერი არის ყველაზე მოთხოვნადი. მაგას დავარქვი კულინარიული ხიტი. და მაგას მოუფიქრე სლოგანით თქვენი გემო ვნებისთვის. ჩვენი წერეთის პირი არის შეფმზარეული ქალბატონი მარია. ეს რისი ხორცია? საფანელი და ორი შენ. ამას რამდენი წუთი უნდა? მაქსიმუმ 2 წუთი ნახევარი აქეთ 2 წუთი ნახევარი იქით. ესე იგი ვიცი, მწოდნია ბურგერების კეთება. ეს არის როიალი соуსი, ყველის соуსი, ნიუ-იორკის соуსი, ნიურის соуსი. ნიურის соуსი. ესადია რა არის? ქართლის ხორცია, ბულგარულებია შეიგნე. ხაფინად მსგავსი არაფერი არ არის და ჩვენი соусებია და. ის ხო. ეს უკვე შეხამის. ხათმის ხორცი, ბულგარულები და რაღაცები შეზავებული. აჰა, ბევრი ხორცი. და გაუდა. ესე დავაფარეთ. ეხლა ახაზე შევწვა. ეს ეხლა კიდე უნდა შევწვა. შევწვათ. ეს არის ქათმის ფილე. ხო. ხლათ არის დაჭრილი და შემდეგ დაბებული. აჰა, არაფერი, სუნელები რა? სუნელები შეეუება და შემდეგ უნდა გავსინჯო რა. აუ, ამ სუბუ აპაპუკია. ესადია გამზარდა და ეს როგორ იჭერება? ხელით რასაც ჭამ ყველაზე გემრიელი. ინდა ლობიო აიღე ქართული. ლობიო ხელით უნდა ჭამ, აბა როგორ უნდა ჭამ. გავსინჯოთ.
სასწაული გემოაკამ გაუდას და გაუდა ისე და ვიცით რა ყველია და როგორი ციგარი ტიპია. ეზა გავუხდება. მე რა ვიცი, სიცხარე მიყვარს. აუ, სასწაულია გიო. ეს არის მეჯიკი. შენით არის ხალაპენიოს ციცაკა, პომიდორი, ხახვი არ მიყვება, იმიტომ რომ თავისი მარინადის. კი, აისბერგია. ეს რისი პურია? ეს პური არ არის, ეს არის ყველის ბლიცს ვეძახით. ბლიცია, ხო, პური მეგონა. უი, რა მხელა. აჰა, ეს დამარინადებული ხახვიკები. აუ, რა ლამაზია, უბრალოდ შეხედე ეს, უბრალოდ რა ლამაზია და ნამდვილად მეჯიკია. საკუთარი თავის მშურს რო აქ მოუხდი რა. ეგვინარი, რა соуსია, რა ქვია? ეს არის როიალი соуსი. როიალ соуსი. ეს არის ჩედარი. კი. ეს გაუდა? თუ ვინ არის? ეს მზად არის ხო მაია? მაია ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა დაგტოვებთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი შეკვეთები აქვს მოვაცინე. წავიღეთ მე ესენ წავიღე. კეჩუპს გამოვადანთ. ოპა. რა კარგია, როცა მაგიდასთან ჯდები და შენი შეკვეთა უკვე მზად არის. აი ახლა შემიძლია მივირთვა ჩემი წილი ბურგერი. რა მიხვედრილი ხარ? ბევრს ვერ შეჭამ. ვაიმე თუ ვინმე მიყურებს მამ აპატიეს. ეს არის პირგაზმი. აღვირა ხსნილობა ქვია ამას. გამორთე კამერა. გამორთე. ნახვამდის. და ახლა მინდა გაგაცნოთ 9 წლის ცოტნე ზედგენიძე, რომელიც უკვე კომპოზიტორია, მუსიკას სულ პატარაობიდან 3 წლის ასაკიდან წერს. სულ ახლა ხანს კი საკუთარი რეპერტუარი აუდიტორიას გააცნო. პატარა ვირტუოზს ჩვენი გადადამღები ჯგუფის სახლში ესტუმრა. ეს ის შემთხვევა, როდესაც ყოველგვარ კომენტარსგან თავს შევიკავებთ, უბრალოდ კარგად მოკალათდით და ერთად ნახოთ რეპორტაჟი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა ანა მახარაძემ სპეციალურად თქვენთვის მოამზადა. ის, რასაც ახლა ვისმენთ, პატარა კომპოზიტორისა და პიანისტის მუსიკალური იმპროვიზაციაა და ჩვენს თვალწინ იქნება. ცოტნე ზედგენიძე სულ 9 წლისაა, თუმცა მის კომპოზიტორულ არქივში უკვე 10-ობით მუსიკალური კომპოზიცია იყრის თავს. 4 წლის იყო, როდესაც პიანინოს დაუმეგობრდა და კლასიკური ნაწარმოებების შესრულება დაიწყო. ასაკისთვის უჩვეულო, განსაკუთრებული ინტერესი მოგვიანებით კომპოზიციების ექსპრომტად შექმნაში გადაიზარდა. თუმცა საკუთარი, როგორც თავად უწოდებს, გამოგონილი მელოდიის ნოტების დახმარებით ჩაწერა ჯერ არ იცის. იმპროვიზაციის დროს, აი, როცა მე ვიწყებ დაკვას, იმპროვიზაცია აქვს ეგეთი განწყობილება და მე კი არა, მე გააცნია როგორ იმ მდგომარეობაზე კი არა, მაგრამ როგორც ვიწყებ იმპროვიზაციას, განწყობა მას აქვს არა მე. დავდაც დავკარი, ის დავკარი, აღარ მახსოვს მე. ამიტომ ვებია მე მაძებს რომ წავიწერო, რომ მე მოусმინო და მომაფიქრდეს კომპოზიცია. მე არ მიყვარს როცა მომაქვს ტაბლეტი უნდა დავწერო, მე კარგია ჩემი აზრებით. ამიტომ ვებია მთხოვს რომ მე წავიწერო. ამ იმპროვიზაციის უნარმა უკვე ბოლომდე ცხადყო, რომ ეს არის კომპოზიტორის შემსრულებელი. როცა რაღაცას იფიქრობს და რაღაცას თხზავს, ძალიან უყვარს ამ დროს მოძრაობა. ამას საკმაოდ დიდ დროს უთმობს დღის განმავლობაში, ეს აუცილებლად სჭირდება. პატარა მუსიკოსის მიერ შექმნილი ერთ-ერთი პირველი სრულყოფილი კომპოზიციის ჩანაწერს ცოტნეს მამა გიორგი ზედგენიძე გვასმენინებს. სამწუხაროდ, მაშინ ძალიან პატარა თითები ქონდა და ესე იგი ტექნიკურად უფრო ძალიან რთული ნაწარმოები იყო მისთვის და ხანდახან შეცდომებს უშევს, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესოა, როგორც აი მისი პირველი ნაწარმოები. ეს ტანგოა, რომელიც ცოტნემ 6 წლის ასაკში შეთხზა. როცა გახდა 2 წლის, მე გამოვიწერე ეს CD ახლაც მაქვს Amazon-ზე, ცნობილი შესრულებით ჩაიკოვსკის მაკნატუნის სუიტა, ეს სუიტას ყოველთვის ურთავდი ხოლმე მანქანაში და
ჯერ ახალი დაწყებული ქონდა ლაპარაკი, რომ უკვე დაიწყო მან განსხვავება მაგნატუნის ცეკვების და მეუბნება ხოლმე, ეხლა ფერიების ცეკვა მინდა, ეხლა რუსული ცეკვა, ეხლა ჩინური ცეკვა და ესე შემდეგ. უკვე ვიცოდით, რომ ძალიან განსაკუთრებული ბავშვი იყო ცოტნე. ახლა შენ წიგნები? კი, აი აქ ზემოთ. რომელიმე რო ჩამოვიღოთ და მაჩვენო გინდა? კი, მაგალითად კომეტა მუმინების ხეობაში. ეგ წავიკითხე, ბევრჯერ წავიკითხე სამჯერ და ძალიან მომეწონა ეგ ტუვი იანსონის კომეტა მუმინების ხეობაში. ერთი დრო არ ვკითხულობდი დიდხანს და ეხლა დაუბრუნდი ისე ვკითხულობ და მაკბეტს ვკითხულობდა. მაკბეტის წიგნი მე ახლა არ მიდოსა. თანამედროვე მუსიკას შექსპირი არა მხოლოდ იტანს, თუ ის მართლა კარგია თანამედროვე მუსიკა, ძალიან კარგად ეწყობა. ცოტნე მუსიკალურ სკოლაში არ დადის, მისი პედაგოგი ბებია. ხშირად თავად ეძებს, უსმენს და წყვეტს, რომელი კომპოზიცია გაარჩიოს და შეასრულოს. მუდმივი ექსპერიმენტები პატარა კომპოზიტორისა და შემსრულებლის საყვარელი საქმიანობაა. მე უბრალოდ მოვსმინე სტოკჰაუზენის ერთ-ერთ ოპერას ორ საბათის სინათლიდან და ის არის თანამედროვე მუსიკა ელექტრონული ხმებია და ისევ კომპიუტერული პიანინოზე გამეკეთებინა. ხმა რომ ყოფილიყო კომპიუტერული. აუდიტორიის წინაშე დაკვრის სურვილი ცოტნემ თავად გამოთქვა. პირველი საჯარო კონცერტი გარდაცვლილი დედის ხსოვნას მიუძღვნა. დებიუტი მის მიერ შექმნილი კომპოზიციები და საყვარელი კომპოზიტორების ნაწარმოებების შესრულებით შედგა. პატარა გენიოსის მოსასმენად შეკრებილი აღფრთოვანებული პუბლიკა ემოციებს ვერ მალავდა. ემოციებისგან დაცვას ცდილობდა პატარა მუსიკოსის კულისებში. მე სულ კონცერტის რომ ახლოვდებოდა, სულ ღერავდი. და რაც უფრო ახლოვდებოდა, მით უფრო მეტად ღერავდი. როცა დავკარით ჩემი კონცერტი, ყველას ალბათ მოეწონა, იმიტომ იმდენი ტასი იყო და იმდენმა მომილოცა. მოეწონა ალბათ ყველას. მევიოლინე, პიანისტი, მომღერალი წინაპრებისგან ცოტნეს იშვიათი მუსიკალური ნიჭი ერგო. პატარა მუსიკოსის დიდი ბაბუა ცნობილი ქართველი ლოტბარი ნიკო სულხანიშვილია. ხოლო ბაბუა ნიკო ზედგენიძე თავისი დროის ერთ-ერთ საუკეთესო ლირიულ ტენორად იყო მიჩნეული. პედაგოგ ბებიასთან ერთად ცოტნეს მუსიკალურ აღზრდასა და გემოვნებაზე ადრეული ასაკიდან მშობლებიც ზრუნავდნენ. დაახლოებით 2 წლის წინაც პირველ პრემიერაზე წავედით ცოტნესთან ერთად და როდესაც დავსხედით პარტერში გვერდზე იყვნენ ძალიან სერიოზული ხალხი ისხდნენ და უკმაყოფილება გამოთქვეს, რომ აი პატარა ბავშვი მოიყვანაო, ეგონათ რომ ბავშვი ილაპარაკებდა, ხელს შეუშლიდა, 3 საათის განმავლობაში გაუძრებლად რომ უსმენდა, მოვიდნენ ჩემთან და მითხრეს, რა საოცარი ბავშვია, რომ არც ერთი ესე დიდი ინტერესით უსმენდა და საერთოდ არ ამოუღია ხმა. აი ორატორია ჰენდელი ბაროკო არის. პატარა ვირტუოზს მრავალფეროვანი გემოვნება აქვს. ეგ ორატორია მე ზეპიად მახსოვს. კარგად ზეპიად. უსმენს თანამედროვე მუსიკალურ ჟღერადობას და საოპერო მუსიკის უზადო შემფასებელიცაა. ჩემი ოცნება მოხვდა ბელგიის თეატრში. მართლა? იქ ყოველ წელს იდგმება ოპერები და ჩვენი თეატრი გავს 4 თვეში არ წერო ოპერებს. პატარა ქართველი მოცარტი, ვუნდერკინდი, გენიოსი. ამ სიტყვებით მოიხსენიებენ 9 წლის ცოტნეს. პროფესიონალები მას დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. თუმცა სანამ ცოტნეს ცხოვრებაში სერიოზული პასუხისმგებლობის ხანა დადგება, პატარა ვირტუოზი ბავშვური სამყაროს მხიარული წესებით და უფლებებით სარგებლობს. დავიდრე გაგაცნობთ დანიელი არტისტის მიერ დანახულ გავრილობის ღამეს. ასევე გიამბობთ მსოფლიო მეგავარსკვლავების სიახლეების შესახებ და რაც მთავარია თქვენთან ერთად ვიმსჯელებთ ჩვენი Facebook-ის გვერდზე გახსნილი გვაქვს პოსტიც თემაზე, რას ნიშნავს თქვენთვის კარგი ძიძა, ძიძების გადამზადება დაიწყო საქართველოში თანაც სრულიად უფასოდ, ყველა დაინტერესებულ პირს, ვისაც უნდა გახდეს სერტიფიცირებული ძიძა, გთხოვთ ყურადღებას დღეს ტელეეთერი პირველად ერთმობა ამ პროგრამას. ეს უკვე რეკლამის შემდეგ ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში.
პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. დანიელი არტისტის თვალით დანახული გავრილოვის ღამე. საქართველოში ბოლო დროს მიმდინარე მოვლენების მიმართ საკუთარი პოზიცია დანიელმა მხატვარმა ლივიჯა ვიქსნამ თავის შემოქმედებაში ასახა. არტისტი ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამეს ილუსტრაციების სახით აღწერს. ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც არტისტი საკუთარ შემოქმედებაში საქართველოს თემას ეხმაურება. დანიელი მხატვარი უერთდება ჩვენს ქვეყანაში ტურიზმის განვითარების იდეას და Facebook გვერდზეც აქვეყნებს მის მიერ შექმნილ 9 ილუსტრაციას, რომელსაც აერთიანებს სახელწოდებით Spend Your Summer in Georgia. გაატარეს ზაფხული საქართველოში. ლედ ზეპელინის სოლისტმა რობერტ პლანტმა ბოლო კონცერტზე მსმენელი სასიამოვნოდ გააოცა. 24 წლის შემდეგ პირველად ჯგუფის ჰიტი Immigrant Song შეასრულა და კომპოზიციის შთაგონების წყარო მინდა შეგახსენოთ ისლანდიის დედაქალაქი რეიკიავიკია, როკის ლეგენდამ ეს სიმღერა ბოლოს სწორედ იქ გამართულ ფესტივალზე შეასრულა. პლანტმა წარმოდგენის შემდეგ სცენიდან ისლანდიას მადლობა გადაუხადა, ეს ფენომენალური იყო, დღემდე მახსოვს ახალგაზრდების რეაქციები. ჩვენ ძალიან მაგარი დრო ვატარეთ Immigrant Song-ით სწორედ ამ ისტორიაზე შეიქმნა. განაცხადა პლანტმა. Immigrant Song 1970 წელს დაიწერა და ბრიტანული როკ ჯგუფის მესამე სტუდიურ ალბომში შევიდა. პარიზში ოთხკუთიურ მაღალი მოდის კვირეული დაიწყო. ლუქსის სეგმენტის კოლექციების ჩვენება დიორმა გახსნა. იტალიური მოდის სახლის კრეატიულმა დირექტორმა მარია გრაცია ქიურიმ კლასიკური სილუეტების მქონე შავ ფერში გადაწყვეტილი სამოსი წარმოადგინა. ფემინიზმი დიორის ამ კოლექციაში ძიჩენს თავს. ქიურიმ ფემინისტ ხელოვანთან პენი სლინგერთან ითანამშრომლა. მოდის კრიტიკოსების დადებითი შეფასება ჩვენების სცენოგრაფიამ და დიზაინმაც დაიმსახურა. შეგახსენებთ, რომ მაღალი მოდის კვირეული წელიწადში ორჯერ და მხოლოდ პარიზში იმართება. წლევანდელი ღონისძიების მთავარი მოვლენაა შანელის ჩვენება იქნება. ეს პარიზში კარლ ლაგერფილდის გარეშე გამართული პირველი ოთხკუთიურ კვირეულია. კარლის მარჯვენა ხელი და შანელის ახალი შემოქმედებითი ხელმძღვანელი ვირჯინია ვეარდი პირველად წარადგენს კოლექციას, რომელიც დამოუკიდებლად შექმნა. შანელის გარდა კვირეულის ფარგლებში ისეთი ცნობილი ბრენდების კოლექციების ჩვენებები გაიმართება, როგორიცაა მარჯიელა, ელისაბი, ჟან-პოლ გოტიე, ვალენტინო, ჯორჯო არმანი, ჟივენში და სხვები. და როგორ შევარჩიოთ ძიძა, პრობლემა და თემა, რომელიც მუდმივად აქტუალურია მშობლებისთვის. სულ ახლახან საქართველოში ძიძების გადამზადების პროგრამას ჩაეყარა საფუძველი. რა სწავლობენ და როგორ ემზადებიან ძიძები, რომ უფრო დიდი პასუხისმგებლობით იზრუნონ ბავშვებზე. გადამზადების პროგრამას, რომელიც სრულიად უფასოდ აძლევს საშუალებას გადამზადდეს ბავშვის აღმზრდელად მუშაობით დაინტერესებული ნებისმიერი მსურველი, დღეს გაგვაცნობენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. არასამთავრობო ორგანიზაცია სოციალური სივრცის დამფუძნებელი ფსიქოლოგი მანანა პაჩკორია და სამართალმცოდნე ხათუნა თევდორაძე უკვე ჩვენთან არიან. გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის ჩვენ სტუდიაში. მაყურებელს შევახსენებ, რომ თემაზე, რაც ნიშნავს თქვენთვის კარგი ძიძა გახსნილი გვაქვს Facebook-ზე პოსტიც, გამოხმაურებაში ერთი შენიშვნა მინდა მოვწერო, ამოგიკითხოთ, უბრალოდ ჩვენი ერთ-ერთი მაყურებლისთვის და მომხმარებლისთვის, ვეკო რუხაძისთვის, კარგი ძიძა ასოცირდება ადამიანთან, რომელსაც აქვს გამოცდილება, არის ყურადღებიანი, უკრძალავს ბავშვს ტელეფონთან, კომპიუტერთან და სხვა ტექნიკასთან ურთიერთობას და უყვარს ბევრი საუბარი ბავშვებთან. ნახოთ კიდევ რას მოგწერენ, ეს უკვე ჩვენი გადაცემის მსვლელობისას წავიკითხოთ. მანანა მინდა კითხოთ, თქვენ ეხლა რა პროგრამაზეც უნდა ვისაუბროთ, აძლევთ საშუალებას ადამიანებს გახდნენ სერტიფიცირებული ძიძები. ეს ალბათ მშობლისთვის კარგ რეკომენდაციასთან ერთად, რომელსაც წარსული ოჯახი, მანამდელი ოჯახი იძლევა ხოლმე, ხო? ალბათ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცა მახასიათებელს აძლევს ძიძას, ხო? ძიძა სერტიფიკატით. ასეთი რამ საქართველოში მანამდე არ ყოფილა, თუ მე მეშლება.
მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის. როგორც იცით, ძალიან მნიშვნელოვანია დიდი შერჩევის პროცესი, საპასუხისმგებლო არის და რთული პროცესიც. ითხოვენ ძალიან ბევრ მახასიათებლად ძიძებისგან, უნდა იცოდეს სხვადასხვა ენები, კონდეს ფსიქოლოგიური განათლება, სამედიცინო განათლებაც, შემოქმედებითი იყოს ამასთანავე და თავის მხრივ ძიძებსაც უჭირთ დასაქმება, იმიტომ რომ გამოცდილებას ითხოვენ და ის უნარები, რაც აუცილებელი არის, ყველას არ გააჩნია. თუმცა აქვს ძალიან დიდი мотиваცია. ამ პრობლემიდან გამომდინარე, ჩვენ შევეცადეთ, რომ დახმარებოდით ოჯახებს, შეერჩიათ შესაფერისი ძიძა და დახმარებოდით ძიძებს განევითარებინათ მათი უნარები ბავშვის აღზრდის პროცესში. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ეს გადამზადების კურსები არის სრულიად უფასო. და ერთი ასეთი ნაკადი თქვენ უკვე ყავდათ, უკვე გამოუშვით და უნდა გადასცეთ სერტიფიკატები კვირის ბოლოს, რამდენადაც მე ვარ საქმის კურსში, ხო? როგორ იპოვნეთ და ვინ გამოგეხმაურათ? აი, ვის გაუჩნდა სურვილი გადამზადდეს? ეხლა მე ამ კითხვას ვსვამ რატო? იმიტომ რომ მეორედ უბრუნდები თემას, რომელიც რამდენიმე დღის წინ ჩვენს გადაცემაში გაიშალა, მასწავლებლის სახლის წარმომადგენლის ინფორმაციით, მაგალითად, ჩვენ გავიგეთ, რომ 5000-მდე მასწავლებელი გადასამზადებლად არ გამოცხადდა კურსებზე. ეხლა ეს რაღაცნაირად იცით ძალიან ძნელი ამის წარმოქმნა ჩემთვის, იმიტომ რომ მასწავლებელი თუ აღმზრდელი, რომელიც ყველა მშობელს უნდა და ალბათ პირველ რიგში მას უნდა უნდოდეს, რომ იყოს კვალიფიცირებულად რაღაც მაღალ დონეზე იმ გამოწვევებს პასუხობდეს, ხო, რაც არის თანამედროვეობაში შეიძლება ვერ მიდის თუ არ მიდის, თქვათ, გადასამზადებლად. აი, ვინ გამოგეხმაურათ თქვენ, როდესაც ეს პროგრამა დაანონსეთ? სოციალური ქსელით იყო დაანონსებული ეს ამ პროგრამის შესახებ ინფორმაცია და გამოგვეხმაურნენ ისეთები, ვისაც მქონდა გამოცდილება, მაგრამ უნდა თეორიული ცოდნის მიღება და ასე გამოგვეხმაურა, ვისაც არ ჰქონდა გამოცდილება და ამ თეორიული ცოდნით ჩვენგან მიიღებდა რეკომენდაციას და მე რადიოდ დასაქმდებოდა. ჩვენ შევეხმარეთ ასევე იმ ადამიანებს, ვინც ეძებდა ინტერნეტში მოვიძიეთ, ვინც ეძებდა სამუშაოს ძიძის მიმართულებით, შეიძლება სტატისტიკურად დავასახელო 50% უარზე იყო, იმიტომ რომ მას არ ჭირდებოდა გადამზადება, ესეთი კატეგორიაც შეგვდა, რადგან საკმაო გამოცდილება ჰქონდა. თუმცა ჩვენ შევთავაზეთ, რომ სრულიად უფასო იყო ეს პროგრამა და შეეძლოთ პიროვნულ განვითარებაზე ორიენტირებული იყო პირველ რიგში და შეეძლოთ, რომ დამატებითი უნარები შეეძინათ ამ პროგრამიდან. შეირჩა ჩვენმა მაყურებელმა მინდა იცოდეს, რომ თქვენ ახლა მეორე ნაკადის აყვანა დაიწყეთ და აუცილებლად ყველას, ვინც ახლა გვიყურებს, თქვენ ჩვენი დისკუსიის დასასრულს გამოგიცხადებთ ტელეფონის ნომერს, რომელზეც შეგიძლიათ სრულიად უფასოდ დარეგისტრირდეთ, იმისთვის, რომ სრულიად უფასოდ გადამზადდეთ როგორც ძიძა. კონკრეტულად რა ითვალისწინებს ახლა ეს მოკლე კურსი? აგიხსნით, თვითონ ტრენინგი მოიცავს შემდეგ საკითხებს, ეს არის სამედიცინო მიმართულებით, ფსიქოლოგიური და ბავშვთა უფლებებზე. სამედიცინო მიმართულებით აუცილებელია ძიძა მიცოდეს ბავშვის მოვლის, ჰიგიენის დაცვის, პირველად დახმარების ძირითადი პრინციპები, რაც ესაჭიროება მას ბავშვთან ურთიერთობის პროცესში, ასევე იცოდეს ბავშვის უფლებები და თავისუფლებები და მას რა ევალება, რა ინტერესი უნდა დაიცვას ბავშვთან მიმართებაში და ასევე ასაკობრივი განვითარების თავისებურებები და აღზრდის ფსიქოლოგიური ასპექტები. ეს იქნება ბავშვის ემოციურ განვითარებაზე ორიენტირებული. და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ტრენინგები ზოგადად ორიენტირებული იქნება ფსიქოლოგიურ საკითხებზე და ეს ნაწილი იქნება ეს კომპონენტი გაძლიერებული. მანანა, თქვენ გაქვთ ფსიქოლოგად მუშაობის პრაქტიკა, ამაზე ცოტა ხანში გკითხავთ. მანამდე სამართალმცოდნე ხათუნას მინდა ვკითხო, როდესაც შეხვდით თქვენ ამ ჯგუფს და გასაგებია ახსენა კიდევაც უკვე ჩვენმა სტუმარმა, რომ ესაუბრებოდით ბავშვთა უფლებებზე. აი, თქვენ აღმოჩენით, რა არიცოდნენ ძიძებმა და რა იყო მათთვის ყველაზე საინტერესო?
მადლობა აქ მოწვევისთვის. მინდა წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. მანანასაც წარმატებები ვისურვოთ. ძალიან საინტერესო ტრენინგი მქონდა დიძებთან და იმ დიძებთან მომავალში ვისაც სურთ რომ დასაქმდნენ. ჩვენ ვისაუბრეთ ბავშვთა უფლებებზე და თავისუფლებებზე, მაგრამ იყო მრავლის მომცველი, არ იყო აქ მარტო უფლებები და კოდექსი და კონვენცია განმარტებული. ძირითადად თუნდაც ამ სერტიფიცირების გადამზადების პროგრამა არ გულისხმობს სერტიფიკატი მისცე და ამით ცნობიერება ანუ სერტიფიკატით სტატუსი აიმახოს. პირიქით აი ეს გულისხმობს რომ ავუმახოთ ცნობიერება და ჩვენი მიზანია რომ არა მხოლოდ საზოგადოების ამ ნაწილს ძიძებს ავუმახოთ ცნობიერება, არამედ თითოეული ჩვენთაგანის როლი გავზარდოთ ამ კუთხით და ჩამოვაყალიბოთ ესე ვთქვათ დავეხმაროთ მხარდაჭერის მიზნით მივაღებინოთ მონაწილეობა სოციალურ და სხვადასხვა ფსიქოლოგიურ კონკურსებში და იქნება ის ხდები თქვენ არ წყვეთ კონტაქტს მათთან ვისაც გადაამზადეთ და ვიტყვით კი აუცილებლად აი ბავშვი მშობლისთვის ძალიან დიდი თავის ტკივილია უცხო ადამიანს მიანდოს ბავშვი და ხშირად მშობელი ირჩევს მინიმალურ სტანდარტებს იყოს ისეთი პიროვნება რომელიც პასუხისმგებელი იქნება მხოლოდ საკვებზე სუფთად ესე ვთქვათ ჩააცვას და უხეშად რო თქვა აჭამოს ასვას და ყურადღების მიღმა რჩება ბავშვის ინტერესები ან ყურადღებას აღარავინ არ აქცევს თუ რა ინტერესებს ბავშვს ამ შემთხვევაში თავარი ამ მშობლისთვის თავის ინტერესი დაკმაყოფილდეს, ძიძამაც თავის ინტერესები დაიკმაყოფილოს, ბავშვი ჩააცვას, მისცეს მობილური თუნდაც და ამით დააკავოს ბავშვი და თვითონ დაკავდეს სხვა საქმიანობით პარალელურად. ანუ ჩვენი მიზანი არის უბრალოდ ის, რომ ხელი შევუწყოთ ძიძებს, დავეხმაროთ, რომ ეს არ არის მარტო მისი ფუნქცია და როლი, დავანახოთ მათი როლი. ხშირად ხდება მე კითხვის დასმა, რატოა მოძალადე, რატო ხდება ასე, იმიტომ რომ თავიდანვე არასწორად ხდება ბავშვის გაგება. აი რაღაც თითქოს საზოგადოება ორ ნაწილად ვართ დაყოფილი ჩვენ ეს ზრდასრულები და ცალკე არასრულწლოვნები ანუ ბავშვები. აბსოლუტურად გეთანხმებით. აი როდესაც ვთქვამთ კითხვას რომ რა კარგი ძიძა ყავს. კი აღნიშნავთ, აი ყოველთვის პირველ რიგში მოდის ის რომ ბავშვი არის სუფთა, არ დადის დალაქული ტანსაცმლით ვთქვათ, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა ხდება მაშინ, როდესაც ძიძა და ბავშვი რჩება მარტო. მაგრამ მე მაინც მინდა კითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ძიძამ იცოდეს ბავშვის უფლებები, რომელიც თუ დაირღვა და რომელზეც თუ მშობელს გაუჩნდა ჩივილის სურვილი, რა მოყვება ამას? ეს ყველა ძიძას ხომ უნდა კონდეს გათვითცნობიერებული ჩვენ საუკუნეში. ხო, მე როგორც ხვდები, თქვენი გადამზადების კურსი სწორედ ამის გაცნობიერების საშუალებას აძლევს ამ ადამიანებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბავშვებთან გიმუშავიათ სკოლაში, ბაღში. აი ძირითადად ვთქვათ, მთავარი პრობლემა რა არის ხოლმე, რომ ძიძამ ალბათ ასევე უნდა იცოდეს როგორ მოიქცეს, როდესაც ხედავს რომ მისი აღსაზრდელი ეზოში, ან არ ვიცი, რაღაცა მაშინ წრეში უცებ დისკრიმინირებულად იგრძნობს თავს. რა რითი უნდა უშველოს ძიძამ, რითი უნდა ამოუდგეს ბავშვს გვერდში? ამ შემთხვევაში კი, ჩვენ ამ კუთხით განვიხილეთ არაერთი მაგალითი და აღმოჩნდა, რომ თვითონ ძიძებსაც ქონეთ ესეთი შემთხვევები ბავშვობის პერიოდში, რომ თვითონაც ყოფილან დისკრიმინაციის მსხვერპლი და ამის შესახებ ინფორმაცია არ ცოდნით. პირველ რიგში აუცილებელია გამოვავლინოთ, ან ვიცოდეთ სწორად შეფასება, რა დროს არის ესე ვთქვათ ძალადობა, ან ბავშვის უფლებების დარღვევა. ეს ხშირად არის შეფასება, გამოვლენა, კი, შემდეგ იმ თუ საჭირო იქნება რეაბილიტაცია, რა თქმა უნდა, შესაბამისი კონსულტაციებით შეიძლება სამედიცინო დახმარებითაც და მონიტორინგი, ზედამხედველობა ბავშვზე, თუ რამდენად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვენ არ წყვეთ კონტაქტს ამ სერტიფიცირებულ ძიძებთან, იმიტომ რომ მათ ნებისმიერ დროს, ნებისმიერი კითხვით შესაძლოა გაუშვათ სურვილი მოგმართონ და მიიღონ საჭირო ინფორმაცია. მანანა, ბოლო შეკითხვა მაქვს თქვენთან, თქვენ როგორც ფსიქოლოგს გიმუშავიათ ბავშვებთან, როგორ ფიქრობთ აი ამ პირველ ჯგუფში, პირველ ნაკადში, ყველაზე მეტად რა პრობლემებს წააწყდით და რა დახმარება მისცა თქვენმა კურსმა ამ ძიძებს?
ტრენინგის შემდგომ ჩვენ გავერთ კონსულტაციები და როგორც თვითონ ძიძებმა აღნიშნეს, მათთვის მნიშვნელოვანი იყო ბავშვის ასაკობრივი თავისებურების გაცნობიერება და ასაკის შესაბამისი საჭიროებების დადგენა, თუნდაც ეს თამაშები იქნება, ასაკის მიხედვით მოტორიკის განვითარება, სმენითი მხედველობის განვითარება, საუბარს რა ასაკიდან იწყებს და რა შესაბამისი რეაქცია უნდა ქონდეს ძიძას ამ პროცესში. და ეს იყო მათთვის ახალი და აღნიშნეს, რომ აქამდეც რომ ცოდნოდათ ეს ფსიქოლოგიური კომპონენტები, ფსიქოლოგიური ასპექტები ისინი გამოიყენებენ თავად ახსაზრდელებთან. მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ყველამ ვინც ახლა გვისმინეთ, ვინც ხვდებით, რომ შესაძლოა დასაქმდეთ სწორედ ძიძად, ვისაც მოგინდათ გაიგოთ უფრო მეტი და აიმაღლოთ კვალიფიკაცია, გადამზადდეთ იმისთვის, რომ თან მიიღოთ სერტიფიკატი, თან ეს ყველაფერი სრულიად უფასოდ და რაც როგორც მე ხვდები, მოხდება ხელშეწყობა დროის თვალსაზრისით იმ ადამიანებისთვის, ვინც შეიძლება თქვენ მოგმართოთ, მაგრამ რეალურად ის ახლა ჯერ მუშაობს, ხო? ან საღამო საათებში იქნება, ან შაბათ-კვირას, როგორც ხვდები. ახლა მე გიცხადებ თქვენ ტელეფონის ნომერს, რომელზეც შეგიძლიათ დარეგისტრირება და უფასოდ გადამზადება. 577 107-868 ამ ნომერს აუცილებლად დავდებთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოგზაურობისთვის და ჩვენს მაყურებელს დავიმშვიდობ უკვე ხვალ 12-15 წუთამდე. ჩვენ ხვალ მანჩარ პირველს ველოდებით, იმიტომ რომ ხუთშაბათია ტრადიციული ამერიკული ხუთშაბათების ფარგლებში და ასევე სტუმრებს მსოფლიოში განთქმულ ქართველ ემიგრანტებს, რომლებიც საგანგებოდ თბილისში სწორედ ამ დღეებში ჩამოვიდნენ. ნახვამდის.